родной и любимой, мудрой и прозорливой, дорогому Леониду Ильичу Брежневу, несгибаемому борцу за мир и счастье народов, большое пионерское спасибо! За мир! საბჭოთა კავშირი იყო ძალიან პარადოქსული ქვეყანა. იმიტომ რომ ერთი მხრივ ეს იყო თანამედროვე მოდერნული ქვეყანა, რომელიც აწარმოებდა ძალიან სასიკვდილო იარაღს და გააუშვა ადამიანი კოსმოსში, მაგრამ მეორე მხრივ ის იყო ძალიან მნიშვნელოვან ნაწილში ძალიან არამოდერნული კი არა და ანტიმოდერნული, ანტითანამედროვე წარმონაქმნი. Да, ერთ-ერთი მთავარი რაც მოდერნულობას ახასიათებს, ეს არის მისი დაშლილობა. Ано модернулоба, э, так сказать, ძალიან ბევრ სფეროში გულისხმობს ავტონომიურობას, რომელიც არაფერზე არ არის დამოკიდებული. Მაგალითად, რო თქვა, აი რელიგიისგან დამოუკიდებლობა მეცნიერების, ხო? ან და ხელოვნების დამოუკიდებლობა რელიგიისგან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თანამედროვე ევროპაც, ევროპული ცივილიზაცია, მოდერნული ევროპული ცივილიზაცია ყალიბდებოდა სწორედ აი ამ განსხვავებებით, დაშლილობით, დიფერენციაციით, ფრაგმენტაციით. და საბჭოთა კავშირმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, მან მოახერხა რომ ტექნიკური განვითარების დონე კი შეენარჩუნებინა, ანუ ყოველში ყოველში ტექნოლოგიური განვითარების დონე. მაგრამ უარია თქო ამ დაშლაზე და შეეცადა რომ არა რელიგიით, არამედ იდეოლოგიით ყველაფერი ისევ თავიდან გაერთიანებინა. ანუ იქნებოდა ეს პოლიტიკა, ეკონომიკა, სამართალი, მეცნიერება, ხელოვნება, ყველაფერი უნდა დაქვემდებარებოდა რაღაც ერთს. ისევ როგორც ვთქვათ, შუა საუკუნეებში რელიგია იყო, საბჭოთა კავშირში ეს იყო იდეოლოგია, ხო? და ამან წარმოქმნა ძალიან უცნაური ესე თქო ქვეყანა, რომელიც თითქოს და ერთი მხრივ არაფერს არ ჩამოვარდებოდა დასავლურ ცივილიზაციას, მაგრამ მეორე მხრივ იყო სულად ატროფირებული სფეროები, რომლებიც უბრალოდ ნუ არ რომელიც პულსი არ ესინჯებოდა. 70 წელი ხელოვნების სფერო და აზროვნების სფერო იყო ასეთი. ამ 70 წლის განმავლობაში ჩვენს მიღმა ჩაიარა ყველა იმ მოვლენამ, რამაც განსაზღვრა თანამედროვე კულტურის შინაარსი. რამაც ხელი შეუწყო არა მხოლოდ კულტურულ პროგრესს, არამედ ზოგადად განვითარებულ და ნოვატორულად მოაზროვნე საზოგადოების ჩამოყალიბებას იმ ქვეყნებში, რომლებიც თავიანთი პოლიტიკური, საზოგადოებრივი და კულტურული წინსვლით გამოირჩევიან. ჩვენ გამოვტოვეთ ეს მოვლენები. ჩვენამდე მხოლოდ ქურდულად მოპოვებული არხებით და შემდეგ უკვე მხოლოდ საარქივო მასალით მოაღწია გასული საუკუნის ყველაზე შთამბეჭდავმა, ყველაზე გარდამტეხმა, ყველაზე კონტროვერსიულმა მოვლენებმა. ამ 70-მა წელმა ჩვენ გარდა იმისა, რომ სამოქალაქო სფეროში სრულიად შეუძლებელი გახადა რაიმე ტიპის რაღაცა იქ თვითორგანიზაცია და მოძრაობა და ასე შემდეგ, ასევე ინტელექტუალურ და სახელოვნებო არტისტულ სფეროებში ძალიან ჩაახშო ცხოვრების იმპულსები. ალბათ შეიძლება დაფიქრებულხართ, რატომ არის რომ ბოლო 20-25 წელი საქართველოში ძალიან ღარიბია როგორც ინტელექტუალურად, ისე კულტურულად, ხო, ძალიან ღარიბი. მიზეზი ჩემი აზრით არის სწორედ ის ძალიან მძიმე მემკვიდრეობა, რომლიდანაც ჩვენ დავიწყეთ, უცებ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ კი გვეგონა, რომ მხოლოდ პოლიტიკური თავისუფლება გვჭირდებოდა, მაგრამ აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ საფუძვლები გვჭირდებოდა, აი ფორმების სახით, სააზროვნო ფორმების სახით, სახელოვნებო ფორმების სახით, რომელიც უბრალოდ არა გვაქვს და შესაბამისად ვერ ძალიან გვიჭირს რაღაცაზე დავაშენოთ, იმიტომ რომ საფუძვლები, ასე ვთქვათ, ჩაყრა გამოვტოვეთ. სწორედ იმ 70 წლების განმავლობაში. როდესაც ვლაპარაკობ საფუძვლების ჩაღრა გამოვტოვე, გულისხმობ ძალიან ბევრი მიმდინარეობისათვის ფეხის აბმას, რომელსაც ჩვენ რომ არა საბჭოთა კავშირი აუცილებლად შეუერთდებოდით, ხო? სწორედ ამიტომ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია დავიწყოთ მოგზაურობა წარსულში და ვეცადოთ გავაანალიზოთ, რა იყო მაინც ის მასშტაბური მოვლენა, რომელიც 70 წლის წინ დაიწყო ჩვენს ცხოვრებაში და გადატანით იმ მნიშვნელობით მაინც დღემდე გრძელდება.
1930 წელია, მე მგონი 29 თუ 30 წელია გამყოფი, ხო, როცა გასაგები გახდა, რომ არანაირი თავისუფლება, მაგრამ არც სახელოვნებო და არც საზონო სფეროებში აღარ იქნებოდა და ყველანაირი ექსპერიმენტები, მათ შორის რევოლუციურ ესთეტიკასთან, იმიტომ რომ რეალურად თქვენ მოიხსენებათ, რომ 20-იან წლებში ჯერ კიდევ იყო ავანგარდში, სახელოვნებო ავანგარდში ილუზია, რომ რაღაც პარალელურად განვითარდებოდა პოლიტიკური და სახელოვნებო პროცესები, 29-30 წლებში გასაგები გახდა, რომ ეს ყველაფერი იყო სრული ილუზია, ყველაფერი დასრულდა და ამის შემდეგ თითოეული მოძრაობა, თითოეული სულის გაბრძოლება იყო ძალიან დიდი ენერგიის წამრთმევი და იშვიათად რომ პროექტული ყოფილიყო. იდეა საბჭოთა ხელოვნებისა იყო რასაკვირველია იდეოლოგიის მსახურება, ხო? ანუ საბჭოთა ხელოვნება იყო მეორადი იდეოლოგიასთან მიმართებაში. იდეოლოგია იყო ცხადი, არსებობდა მკვეთრად ჩამოყალიბებული დოქტრინა, რომლის მიხედვითაც ისტორია ვითარდება, ამ ისტორიას ხავს თავისი სუბიექტი, ეს არის პროლეტარიატი, მშრომელი ხალხი, და შესაბამისად ყველაფერი დანარჩენი იყო ისე მოწყობილი, რომ ამისთვის შეეწყო ხელი. მაგალითად, ვთქვათ, ეს იდეოლოგია ვთქვათ, მასებისათვის გასაგებად გადმოეცა რაღაცა ხატრულ ტექსტებში სიტყვაზე, ხო? და კონფლიქტები ყველაშორის ძალიან ხშირად, ვთქვათ, ასეთ ტიპის დაწარმოებებში იყო ხოლმე უაღრესად ვთქვათ, ხელოვნური და მოფიქრებული, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც აზროვნებდნენ, ხო, ძალიან უჭირდათ იმათ მოეფიქრებინათ ამ იდეოლოგიის ფარგლებში, საერთოდ რა უნდა ყოფილიყო ძირითადი კონფლიქტი დაწარმოებში. Здравствуй, милая моя, я тебя ждал. Ты пришла, меня нашла, а я и растерялась. Эх ты, разве так пляшут? Вот как надо! Вот как надо, милая моя, а ты растерялся. Иман, ром, эс процессы, в принципе, ჩვენთვის არაორგანული იყო, გამოიწვია ერთი მხრივ ის, რომ დღეს საზოგადოების მხრიდან თანამედროვე ხელოვნების მიმართ ინტერესი არის ძალიან დაბალი და მეორე ის, რომ ფაქტიურად ჩვენ ხატრებს დღეს უხდებათ რაც გახსნა იმ ყარების, რომელიც დიდი ხანია უკვე ღია არის. ჩვენ დღეს ვიწყებთ რეფლექსიას იმ მოძრაობებზე, იმ ნაწარმოებებზე, იმ კონცეპტებზე, იმ ხელოვნებაზე, რომელიც სხვაგან თავისუფალ სივრცეში იქმნებოდა და იმედი გვაქვს, რომ ამის შედეგად ჩვენ თვითონაც შევიცვლებით, ჩვენი კულტურა შეიცვლება და ჩვენი აზროვნება შეიცვლება. ეს დიდი მრავალფეროვნება, რაც ზოგადად აი თანამედროვე არც კონტემპორარის, რასაც უწოდებენ, ამას ახასიათებს და რასაც უძველზეც ის აღმოცენდა, რა, ეს არის უდიდესი მასალა. ამიტომ ძალიან პრობლემატური არის, რა თქმა უნდა, ამ, ასე ვთქვათ, გამოტოვებული სივრცის შექმნა, მაგრამ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი გარდამტეხი მომენტების ჩვენება, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება. და ამის გარეშე სხვანაირად ჩვენი აუდიტორია პროცესის გააზრების გარეშე, არა, ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, რომ ამ აუდიტორიამ შეძლოს თუნდაც თანამედროვე ხელოვნების მიღება. Thank you.
ერთი მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ იყოს გადაცემები, რომელიც სისტემატურად მოგაზრდის ინფორმაციას და რაღაცნაირად აღზრდის თქვათ თაობას, რომელსთვისაც იქნება ბევრი რამე გასაგები. დაუშვათ თუნდაც იმის, რომ ავიღოთ ისეთი მაგალითი, როგორც არის თქვათ მუსიკა, ხო, და ჯაზ ფესტივალები, რომელიც გაზარდეს თავისი აუდიტორია. ეს არის ერთი მხარე. მეორე მხარე არის ის, რომ ჩვენ ცხოვრობთ ინფორმაციულ საზოგადოებაში, დღეს ინფორმაცია არის ყველასთვის მისაწვდომი და ყველა ის, ვთქვათ, ინფორმაცია თუ ისტორია, რომელიც იქნება თავმოყრილი აი ამ გადაცემებში, იქნება ერთგვარი რაღაცნაირი გზავნილი ნებისმიერ ინდივიდისთვის, ადამიანისთვის, რომელიც თვითონ გააკეთებს უკვე კონსტრუირებას იმ ცოდნისა თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. თავისთავად ეს მეცადინეობა ეკითხენ, რომ ეს რაღაც 70-წლოვანი არცოდნა, რომელსაც თავის შედეგები ჰქონდა, ესეც მინდოდა მეთქვა. მიხო შუღლიაშვილი ამ ინფორმაციის ვაკუუმში იქეკებოდა მუსიკაში და ახერხებდა რაღაცნაირად ძალიან ესეთი მუსიკალური ცალკე და პედაგოგიური ცალკე შედეგების მიღებას, რომელიც მართლა ლეგენდარულია, მე მგონი, კაცო. თორე, რა თქმა უნდა, როცა რაღაცა არიცი და ან ყურმოკვრით იცი, რომ იქ რაღაცა ხდება და იმის მოზი არა, მონაწილე არა. ამას დიდი კულტურული ტრაგედია ქვეყნისთვის, მე მგონი, წარმოუდგენელია.